გამოშვებას უცხოეთ ის ახალი ამბებით განმარგდობთ. ტრაგედია დიდ ბრიტანეთში. მედამ, რომელმაც ქეით მიდლტონის ფეხმძიმობის ამბავი გაავრცელა, სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. როგორც ადგილობრივი მედია იუწყება, სამართალ დამცავებმა ედუარდ მეშვიდე სამედიცინო ცენტრის თანამშრომლის თვითმკვლელობის შესახებ მას შემდეგ შეიტყვეს, რაც პოლიციის განყოფილებაში ანონიმური ზარი შევიდა. პოლიცია მედას სახლის ჩხრეკისას საეჭო ვერაფერი აღმოაჩინა, არაოფიციალური ინფორმაციით გარდაცვალების მიზეზი სუიციდია. მიმდინარეობს გამოძიება. მომხდართან დაკავშირებით ღრმა მწუხარება უკვე გამოთქვა სამეფო ოჯახმა. Natasha Kaplinsky and Alistair Stewart.